Martulis municipalitet și gazificirebis samușaoebi amjamat sopel Inchurshi mimdinareobs. Samușaoebi dasrulebis fazashia rogorc Martulis meris moadgile David Surmava atskhadebs. Tslis dasatsqisistvis sopeli sruliad gazificirdeba. Მიმდინარეობს სოფელ ინჩხურში გაზიფიცირების სამუშაოები. Ამ დროისთვის მორჩენილია დიდი ინჩხურის და პატარა ინჩხურის ტერიტორია თავიდან ბოლომდე მოიცვა უკვე გაზიფიცირება, მაგრამ არის ერთი უბანი, რომელიც დარჩენილია და 2018 წელს პრიორიტეტში ზის. ასევე არის მსგავსად ინჩხურის ანაგვაზაოში ერთ-ერთი უბანი დარჩენილი, რომელიც ასევე 2018 წლის ასაწყისში უკვე დაიწყება გაზიფიცირების სამუშაოები. სოფელი ინჩხურში მიმდინარე წელს შპს სოგარის მიერ მოხდა დაიწყო გაზიფიცირება და გრძელდება გაზიფიცირების პროცესი, რომელიც დამთავრდება 2019 წელს. დღესდღეობით გაზიფიცირებულია სოფელი ინჩხურის ორი უბანი, დიდი და პატარა ინჩხური. Დარჩენილია 83 ოჯახი ლებაჩეს უბანი, რომელიც 2019 წელს შესრულდება შპს სოგარის მიერ.